სახელმწიფო საბავშვო ბაღებში გადასახადის გადახდა რეგისტრაციიდან ორ დღეში უნდა მოხდეს. წინააღმდეგ შემთხვევაში ბავშვი ბაღიდან გაერიცხება. ამ ინფორმაციას ბაღების მართვის სააგენტოში უარყოფენ, თუმცა წინასწარი გადახდის აუცილებლობას თავად ბაღის დირექტორები ადასტურებენ. Ორი წლის გეგაწელს ბაღში პირველად მიდის. საბავშვო ბაღში ჩასარიცხავ მისმა მშობლებმა 20 ივლისიდან რეგისტრაცია უნდა გაიარონ. პირველთვის გადასახადი დარეგისტრირებიდან ორ დღეში უნდა დაფარონ. ჯერჯერობით ვაპირებ, რომ საჯარო ბაღში მივიყვანო. როგორც ვთქვი, ივლისში უნდა გავიარო რეგისტრაცია და თანხასაც გადავიხდი ივლისში. და სექტემბრიდან უკვე ჩემი პატარა ივლის საჯარო ბაღში. ბაღაბაღების სააგენტოს წარმომადგენელი გადასახადებთან დაკავშირებით ინფორმაციას უარყოფს. არა, ქალბატონო, ეს ინფორმაცია სიმართლეს არ შეესაბამება. მშობლები თანხას იხდიან ბაღებში, არ იხდიან ქალბატონო, იხდიან ლიბერტი ბანკის მომსახურების ფილიალებში იხდიან და რეგისტრაციის თარიღიდან შესაბამისად იხდიან თანხას. წინასწარ ეს თუმედეს ივლისის თვეში ესეთი რამე არ ხდება. ინფორმაციას არ ადასტურებენ თბილისის 177 ბაღაბაღშიც. არა, ნამდვილად არ არის საჭირო, რეგისტრაციის დროს არ არის თანხას გადახდა, თანხა უნდა გადაიხადონ სასექტემბროდ, როდესაც დაიწყება სამუშაო წელი. ჩვენ გადამოწმების მიზნით ნომერ 1 საბავშვო ბაღში მშობლის სტატუსით დავრეკეთ და ბაღში დარეგისტრირების პირობების შესახებ ინფორმაცია ვიკითხეთ. kids.org-ი ესეთი საიტია, დარეგისტრირების პირველ საბავშვო ბაღში და თუ კი დაგიტერთ წარმატებით დარეგისტრირდეთ, მოგზანდებით ჩვენთან გადაიხდეთ თანხა და საფასურებსაც მოიგებთ. და თანხა უნდა გადავიხადო ივლისში დარეგისტრირებისას. კი, ანუ დარეგისტრირებიდან თუ ორ დღეში არ გადაიხდეთ თანხას, ირიცხებით იმ შემთხვევაში, თვითონ პორტალი გაგრძელებს ექსტრას. ამ ინფორმაციის მიღების შემდეგ უკვე ბაღაბაღს მივაკითხეთ. დირექტორმა სატელევიზიო ინტერვიუში თანხის გადახდის ახალი პირობები უარყო. სექტემბრისთვის ვინც მოდის, ანუ გაივლის რეგისტრაციას, ანუ ამ ვადებში რაც მე მოგახსენეთ, ხოლო შემდეგ სექტემბრამდე, როდესაც მოუხერხდება მშობელს გადახდის ამ გადასახადს, ანუ შეზღუდულები არ არიან დროში. გადასახადებთან დაკავშირებით ცვლილებას სახელმწიფო ბაღებსა და ბაღების სააგენტოში არ ადასტურებენ. მიუხედავად ამისა, მშობლებს, რომლებსაც ბაღში ამ ზაფხულს ბავშვის მიყვანა სურთ, თანხის გადახდა ერთი თვით ადრე მოუწევთ.